Şaușiste kişe de gat gardat trilep şoris ramdenime aras rulzlovnis xedaria nabomni. Umzimesi informația ramdenime tutistin tavdat suis ministr mada dastura. Oficialuri informații tam droistuis gardat srul taraudenoba 18 amdia gazrdili 16 ki dagarbulad itvleba. Mat saponelat tavdat suis zalebi, mashvelebi da asamde erteuli mzime tehnika stikiuri ubedurebis zonashi mushaobas aktivurad ganakrtsobs. Dametqvil teritoriaze sadats gadaadgileba შეუძლებელი იყო ასაწყობის საფეხმავლო ხიდები და მონტაჟდარაც სამძებრო სამუშაოებს უფრო მეტად გაადვილებს. ნათია ტრაპაიძე შემოგვერთდება ახლა პირდაპირ ეთერში და გვეტყვის უფრო მეტს რა ხდება ამ დროისთვის სტიქიის ზონაში. Stichis მეოთხე დღეს, დღეს ოფიციალურმა პირებმა პირველად დაადასტურეს ინფორმაცია იმის შესახებ, რომ 18 გარდაცვლილს შორის არის რამდენიმე არასრულწლოვანი და ზოგიერთი მათგანი ოჯახის წევრებმა უკვე ამოიცნეს. Რა თქმა უნდა, ჯერჯერობით კონკრეტულ სახელებსა და გვარებზე ისინი არ საუბრობენ. Რაც შეეხება უშო ეს ინფორმაცია თავდაცვის მინისტრმა დაადასტურა პირველად, რომელიც დილიდან იმყოფებოდა უშუალოდ სტიქიის ეპიცენტრში. Რაც შეეხება იქ არსებულ მდგომარეობას, ამ დრომდე მიმდინარეობს სამძებრო სამაშველო ღონისძიებები, შინაგან საქმეთა სამინისტროს და თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები იღებენ ამ ღონისძიებებში მონაწილეობას. Საკმაოდ დიდი ტერიტორია არის შესასწავლი მაშველების მიერ და ჯერ კიდევ გუშინდელი დღიდან საუბრობენ იმაზე, რომ მძიმე ტექნიკის მუშაობასთან დაკავშირებით ფრთხილობენ გარკვეულ ადგილებში, რათა არ მოხდეს იქ ცხედრის არსებობის შემთხვევაში მისი დასახი ჩრება. Am დროისთვის ოფიციალურად დადასტურებული ინფორმაციით, შოვში 20 ჰექტარზე მეტი ტერიტორია დაფარული მიწის მასით, რომლის სიმაღლე 5 მეტრს აღემატება ზოგიერთ ადგილას. Ასევე, როგორც ჩვენ ოპერატიული შტაბის წევრებმა გვითხრეს, სამძებრო სამაშველო ღონისძიებები მიმდინარეობს არამხოლოდ უშუალოდ მეწყრის ეპიცენტრში, ასევე მთლიანად ხეობაში მაშველების მიერ მიმდინარეობს სამძებრო ღონისძიებები მდინარეების ნაპირებზე. Თავდაცვის ძალებში და ზოგადად მიმდინარე სამუშაოებში ჩვენ საორგანიზაციო საკითხები დავასრულეთ. Მობილიზება გვაქვს გამოცხადებული, იცით თქვენ რომ ის სრული შემადგენლობა რაც გავითვალისწინეთ ჩვენ აღნიშნული სტიქიის აღმოსაფრულად უკვე ადგილზეა. Ჩვენ გაშლილი გვაქვს საფეხმავლო ხიდი ლამზე გადასაადგილებლად. Საჭიროების შემთხვევაში კიდე მოვიტანთ ანალოგიურ ხიდებს და გავშლით. Და აქ მობილიზებულია დაახლოებით 100-მდე ერთეული მძიმე ტექნიკა. Ძალიან ემოციურია აქ ყოფნა. Არასრულწლოვანი რამოდენიმე ცხედარი ამოვიყვანეთ. Სტიქიის ზონა მოიცავს იმ მდინარეების ხეობას და შესაძლებელია და არის რისკი იმისი, რომ აი ამ ხეობებში იქნეს აღმოჩენილი ის ცხედრები, მათ შორის ამიტომ რამოდენიმე ავტომობილი აღმოჩენა მოხდა სტიქიის ზონიდან აი ამ ხეობაში და რა თქმა უნდა ეს არის ზონა უკვე გაფართოებული. Ოტეჯების აბსოლუტური უმრავლესობა არის საბჭოთა პერიოდში აშენებული, დაპროექტებული, არა მარტო კოტეჯები, მთლიანად საკურორტო ინფრასტრუქტურა. ბოლო დროს, რაც არის ონის მუნიციპალიტეტის მერის მიერ გაცემული ნებართვა, ეს გახლავთ არსებულ ფუნდამენტზე არის რეაბილიტაციო სამუშაოების. Და ეს ყველაფერი არის სამშენებლო ზონაში, რაც მთავარია. მუშაობა მიდის ფაქტურად ყველა მიმართულებით და ფიქრობთ, რომ ეხა ახალი გზის მონაკვეთი გაიხსნება ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიერ რამოდენიმე საათში და კიდე ერთი ახალი ლოკაცია იქნება, სადაც ასევე ტექნიკა იქნება შეყვანილი და დამატებით საძირო სამუშაოები იქნება დაწყებული. Სამაშველო სამძებრო ღონისძიებები რამდენიმე მიმართულებით მიმდინარეობს. დღეს, როგორც თქვეს, დაემატა რამდენიმე ხიდი, რომლის მოწყობაც დღის პირველ ნახევარში უკვე დასრულდა და ეს დამატებით საშუალებას მისცემს მაშველებს და სამხედროებს, რომ მარტივად გადაადგილდნენ ტერიტორიაზე.